და 60,000-ზე მეტი უფასო სასწავლო კურსი ტექნოლოგიებში და მსოფლიოს უმსხვილესი პლატფორმა ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტში. სწორედ ამ მიზნით საქართველოს ეწვია მსოფლიოში აღიარებული ტექნოლოგიების აქტივისტი ქალთა გაძლიერების მიმართულებით BBC Top 100 Woman რეიტინგში დასახელებული და არაერთი პრესტიჟული საერთაშორისო ჯილდოს მფლობელი ლედი მერიემ ჟამე. ყველა დეტალს ახლა თაკო კირკიტაძის სიუჟეტიდან გავიგებთ. ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის ინიციატივით საქართველოში I am the Code-ის წარმომადგენლობა გაიხსნა, რომლებიც ქალების, გოგონებისა და ბავშვების ტექნოლოგიებისა და ინოვაციების სფეროში ცნობიერების ამაღლებას ემსახურება, ყველასთვის ხელმისაწვდომი პროგრამების გზით. ორგანიზაცია 2016 წლიდან აქტიურად მუშაობს ქალთა გაძლიერებაზე ტექნოლოგიურ და სამეცნიერო სფეროში, ხელს უწყობს ცოდნის გავრცელებას და ახალი შესაძლებლობების შექმნას. Today is a very important. ჩემთვის საქართველოში ყოფნა ძალიან მნიშვნელოვანია. საქართველო 81 ქვეყანაა, სადაც გავხსენით წარმომადგენლობა. ეს არის ჩემი აქ ჩამოსვლის მიზეზი. ჩვენ ძალიან გვიამაყება ასეთ საოცარ უნივერსიტეტთან თანამშრომლობა, რომელსაც მართავს ახალგაზრდა ლიდერი ქალი. გვჯერა, რომ სრულად დაფინანსებული კურსები ტექნოლოგიების სხვადასხვა სფეროში შეცვლის 250,000 ადამიანის ცხოვრებას. I am the Code-ის პლატფორმა აერთიანებს 60,000 კურსს 18 ენაზე, რომლებიც ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის მხარდაჭერით საქართველოში მცხოვრები 250,000 ქალისა და მოზარდისთვის სრულად დაფინანსებული იქნება. საქართველოში გაიხსნა I am the Code წარმომადგენლობა ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტში, რომელიც არის ყველაზე მსხვილი ქსელი გოგონებისთვის და ქალებისთვის მსოფლიოში უფასო განათლების მისაცემად, სრულად დაფინანსებული პროგრამების უზრუნველსაყოფად, რომლის რაოდენობაც ჯამში არის 60,000-ზე მეტი. ეს არის კურსები, რომელიც შეთავაზებული არის მსოფლიოს მოწინავე ტექნოლოგიური ბრენდებისგან. ეს არის კურსები, რომელიც სხვადასხვა პლატფორმაზე იძებნება, მაგრამ არის ფასიანი. ჩვენი თანამშრომლობის ფარგლებში ეს იქნება სრულად დაფინანსებული და ხელმისაწვდომი ყველა მსურველისთვის. სამეცნიერო სფეროში ხელმისაწვდომობის გაზრდა და პროფესიული განვითარების მხარდაჭერა I am the Code-ის მთავარი მისიაა. საქართველო, როგორც ქალებისა და ახალგაზრდების გაძლიერების მიმართულებით რეგიონში ერთ-ერთი ლიდერი, აქტიურად უერთდება ამ გლობალურ ინიციატივას, რაც კიდევ უფრო მეტ შესაძლებლობას ქმნის ტექნოლოგიებისა და მეცნიერების სფეროში პროგრესისთვის. Women and girls all across the world. And გოგონები და ქალები მსოფლიოს მასშტაბით ნაკლებად არიან ჩართულები სამეცნიერო საქმიანობაში. ჩვენ საძირკველი ჩავუყარეთ ახალ პროგრამას, რომელიც გადაჭრის ამ პრობლემას. პროგრამაში ნებისმიერი ასაკის გოგონებს შეუძლიათ მონაწილეობა მთელი საქართველოს მასშტაბით. ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტმა შექმნა ადგილი, სადაც ქალებისთვის შესაძლებელია სამეცნიერო საქმიანობის სწავლა. სრულად დაფინანსებულ კურსებში მონაწილეობის მიღება შეუძლიათ როგორც ტექნოლოგიების საბაზისო ცოდნის მქონე, ისე უკვე დასაქმებულ გოგონებსა და ქალებს. ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტსა და I am the Code შორის თანამშრომლობის ხელშეკრულება სიმბოლურად მეცნიერ ქალთა საერთაშორისო დღეს გაფორმდა, რაც ხაზს უსვამს ინიციატივის მნიშვნელობას ქალთა განათლებისა და პროფესიული განვითარების საქმეში. მოხარული ვართ, რომ გოგონების და ქალების მეცნიერებაში მოღვაწეობის საერთაშორისო დღეს, რომელსაც 11 თებერვალს აღვნიშნავთ, სწორედ ასეთი მნიშვნელოვანი სიახლით ვხდებით. რეგისტრაციის გავლა შეუძლია ნებისმიერ დაინტერესებულ პირს, ვინც ცხოვრობს საქართველოში, ნებისმიერ გოგონას და ქალს, ვისაც აქვს ცოდნის მიღების სურვილი, სარეგისტრაციო დეტალები უკვე განთავსებული არის ჩვენს ვებგვერდზე. BTU-ში ამჟამად 120-ზე მეტი საერთაშორისო პროექტი ხორციელდება. უნივერსიტეტის წარმომადგენლების თქმით, BTU-ს აქვს ყველა საჭირო რესურსი, რათა სტუდენტებს მისცეს მოტივაცია და შესაძლებლობა გახდნენ კონკურენტუნარიანი ძალა როგორც ადგილობრივ, ასევე საერთაშორისო ბაზარზე.